あいつらが私を捕まわれ、ボードシー。ああ、カエスウィンドウだがさ。Rashi ya sak. Facebook'i arayacağız. Daha silop kava soru. So. Etelim. Eter Çok şifre. akıl davetli. მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს დარიო რადიოზე არის გადაცემა ეკორაცია L. მისი პირველი ნაწილი სტუმარია ქალბატონი თეა ქუთათელაძე, ექიმი, ბიოფერმერი და მას ვესაუბრებით გია რაზმაძე, რეგენერაციული აგროკულტურის ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და მე თქვენი მონა მორჩილი ირაკლი ლომოური. Kaldıntıya mogesalmebit, zaten mi kariyer mi? Başlayalım virtual olarak magram ayit. Ya, ya zaten mi kariyer o? Erta çağıkan tamir eriden am blogs adasemiz. Romet Eheba regenerasyon agrokulturas, anu permakulturas, anu natural sopris meor ne olur? Da imediaro, çünkü აკურებლები დაინტერესდებიან, გაიგებენ, ვინც არ იცის, რა არის ეს. პერმაკულტურა უკვე მეტნაკლებად საზოგადოების რაღაც გარკვეულმა ნაწილმა უკვე გაიგო და დაინტერესებას არსებობს. ხო და უნდა გავაგრძელოთ ეს საქმიანობა. დღეს აი ამ სწორედ ამ მიზნით, რომ ეს სფერო რაც შეიძლება უფრო მოვიცვათ ღრმად და პავლის მომცველად დაუპატიჟეთ ქალბატონი თეა. ქალბატონი თეა ძალიან საინტერესო პიროვნებაა. ექიმია პროფესიით, მაგრამ თანაც არის ბიოფერმერი. ერთდროულად მუშაობს საერთაშორისო ცისელჯვარში და თანაც არის მფლობელი ბიოფერმის ქართული კენკრა. ხო და ძალიან მინდა რომ მოგვიყვეს გაგვაცნოს თავისი გამოცდილება, თავისი პრაქტიკული ცოდნა, შეხედულებები რეგენერაციულ აგროკულტურაზე და ნიადაგის აღდგენაზე. გია, მოდი, შენ იყავი მთავარი წამყვანი ჩვენი გადაცემის და მე სიგადაში კითხვებს დავუსვა ქალბატონ თეას და ვისაუბროთ სამივე. ეკნები ასე ვთქვათ უკანა პლანზე. აბა დავიწყოთ. ქალბატონ თეა, მოდით ჯერ დაიწყოთ იმითი, რომ გვითხარით, როგორ დაინტერესდით საერთოდ ფერმერობით და როგორ გადახვედით მედიცინიდან, თუმცა არ გადასულა ბოლომდე, აი ამ ბიოლოგიურ ფერმერობაზე. კი ბატონო, მოგესალმებით, ბატონებო, მივესალმები ყველას, მაყურებელს, მსმენელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეხლა რაც შეეხება ჩემს ესე ვთქვათ პატარა ისტორიას. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა ბუნება, მცენარეები და მე რაღაცა პერიოდში ნუ გადავწყვიტე, რომ მოდი ეს პატარა ხობი ბიზნესად ხომ არ ვაქციო. შესაბამისად, დასთან ერთად 2017 წელს შევიძინეთ მარნეულში მიწის ნაკვეთი და დავიწყეთ, ესე ვთქვათ, გავაშენეთ კენკრის მეურნეობა. ჩემი და პროფესიით ექიმია და თავიდანვე ზუსტად ვიცოდით, რომ მეურნეობა აუცილებლად ბიოლოგიურ ბიო იქნებოდა, არანაირ, ესე ვთქვათ, ქიმიურ საშუალებებს ჩვენ არასოდეს არ გამოვიყენებდით, თუმცა ცოდნა არისო თავიდანვე. ანუ ძალიან წირი ცოდნით დავიწყეთ. იმ ეტაპზე იგივე პერმაკულტურა საერთოდ არ ვიცოდი მე პირადად რა იყო, ეხლა ამ ეტაპზეც სწავლობ და მოკლედ ესე გადავწყვიტეთ, გავაშენეთ ეს ჟოლოსა და მაყლის ბაღი. პირველ ეტაპზე, ანუ რა საკურველია, ხო, თავიდანვე მიუხედავად იმისა, რომ ცოდნა არ იყო და ბევრი აგრონომი არ აყვავს, რომელიც ამ ესე ვთქვათ საკითხებში კარგად ერკვევა, ჩვენ თვითონ მივხვდით რაღაცეებს. ანუ ხო ხვდებით ადამიანი რაღაც ფსიქოლოგიურად ხვდება, აი
მაგალითად იგივე თავიდანვე ტრაქტორი როცა შევიძინეთ, შევიძინეთ მულჩერი, კულტივატორს არ ვიყენებდით. Და ეს ძალიან უკვირდათ თუნდა ადგილობრივ მოსახლეობას და გვეუბნებოდნენ რომ აი თქვენ თბილელი გოგოები ხართ, არ იცით არაფერი და თავს დაიღუპავთ. Ანუ არ შეიძლება რომ ეს უბრალოდ მოცელავთ ამ მულჩერი და იქვე ტოვებთ. Ამას მოყვება თასი დაავადება, ღრმელები და ასე შემდეგ. Თუმცა აღმოჩნდა რომ საბოლოოდ ყოველში ორი წლის მერე მიხვდა ყველა რომ ჩვენ უფრო მართლები ვიყავით, რომ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ნიადაგის მოშიშლება და ასე შემდეგ და დაზიანება ყოველთვის. Შემდეგ უკვე ჩვენ სამწუხაროდ ესე ვთქვათ, როცა კომერციული მიზნით იწყებ ესე ვთქვათ მეურნეობას, დიდ მეურნეობას, გვაქვს მონოკულტურა, ხო, ჟოლო და მაყვალი. თუმცა თავის დროზე იმას მივხვდით, რომ აიგივე ქარსაცავის გაკეთება დავიწყეთ, რაც შეიძლება მეტი სხვადასხვა ესე ვთქვათ ხეობა, ხე, ბუჩქი და თუ მაგრამ იმდენად რთული კლიმატური პირობებია, ბატონი გია ნამყოფია ჩვენ და ნახე ესე ვთქვათ ნახევრად სტეპია, ხო, მარნეული. ამის ცოდნაც არ იყო, რომ იგივე კენკრა არ არის მარნეულის ესე ვთქვათ კულტურა. ყოველში ასეთ ტრიალ მინდორზე. Და აი გარკვეულწილად ის რომ ცოდნაც არ ქონდა და ხმა, ანუ ვერც გაგვიწეს კარგი კონსტატაცია, აგრონომებიც არ არიან იმდენზე მომზადებული, თითქოს გადავარდით რაღაცა უბსკრულში, შევეჩეხეთ იმას, რომ ტიტულ მინდორზე მოყვავს კენკრა, რაც ურთულესია. თაკარამზე არანაირი ხეები, ბუჩქები, ნიადაგი მოშიშულდა მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დაიწყეთ იგივე მულჩერით მუშაობა, მაინც ეს არ ეყო. ანუ პირველ ეტაპზე, როცა მულჩავის ძალიან მალევე დეგრადირდება ეს ესე ვთქვათ ნამჯა, თივარი, თუ თვითონ კენკრის ანასხლავი და იქვე ან ქარს მიაქვს ასე შემდეგ. მერე უკვე დავიწყეთ იმაზე ფიქრი, ეს ყველაფერი ეტაპობრივად მოდიოდა და იგივე ინტერნეტში ვეცნობოდით მასალებს და ვიფიქრეთ, მოდი რა გავაკეთოთ, რა დავთესოთ, რომ მწვანე საფარი შევქნათ. რომ იქნება ეს გაიზარდა. აი მწვანე საფარის შექმნაზე დღემდე ვმუშაობ. ზოგიერთმა ნაწილზე გაამართლა, ანუ ჩვენთან ნალექების ესე ვთქვათ დეფიციტი არის მარნეულში და აი ეს ძალიან სერიოზულ პრობლემას გვიქმნის. ნენელა ვაკეთე იმას, რომ ანუ თითქოს რაღაცა ჩიხში შევდიოდი თავიდან. ეხა რა ხდებოდა? იგივე რომ ბიოსაშუალებებს, ბიოსტიმულატორებს ვიყენებდით, ჩვენ ქიმიას ასაკრული არ ვიყენებდით, ხედავდი რომ რაოდენობრივად მოსავალს ვერ ვიღებდით. ბევრად ნაკლებს ვიღებდით იგივე ვიდრე ქიმიას ვინც იყენებდა ეს ადამიანები და თითქოს ნიშნის მოგებით გამოგხედავდნენ ხოლმე, რომ აი ხომ გეუნებოდით, არ უნდა გეწარმოებინათ ბიო და ჩვენსავით ქიმია გამოგეყენებინათ. რასაკვირველია, ფარხმალი არ დავყარეთ. ამასობაში გავიცანი საბენდიაროდ ბატონი გია, რომელიც ჩვენთან ჩამოვიდა მეურნეობაში, გაგვიწია არაჩვეულებრივი კონსულტაცია, ანუ ზუსტად გითხრა რა უნდა გაგვეკეთებინა, რა პრობლემა იყო ჩვენი, პირველში დაწყებული იქნება რომ მონოკულტურა და ასე შემდეგ და ბატონი გიას წყალობით მოხვდი ერთ-ერთ ამერიკულ ჯგუფში, Facebook-ში და სადაც ესე ვთქვათ განწირული ის დავწერე წერილი, რომ საქართველოდან ვარ ამ ქვეყნიდან, ბიოფერმერობა მინდა, აი ბოლომდე ვიბრძოლებ რომ ეს მიმართულება განმავითარო, მაგრამ შედეგი არ მაქვს. ანუ მე ბიოსტიმულატორს ამ წამალს ვიყენებ, ბიოსაშუალებას ასაკურველია ყველაფერს, მაგრამ რეალურად არ ვიღებ მოსავალს, არ თუნდაც ვიზუალურად ისეთი ხარისხის და ასე შემდეგ და მე ყველა მოკვე იქ ესე ვთქვათ შეიძლება 100-ზე მეტი კომენტარი იყო. ყველამ დამიწერა რომ სოფლიოს ყავს ესეთი ესე ვთქვათ მეცნიერი, ნიადაგის მიკრობიოლოგი ელენ ინჰამი, რომელთანაც თქვენ უნდა ისწავლოთ. ჩაუჯექი რასაკვირველია ამ ადამიანის კურსებს, ნუ თანხა ძალიან ძვირი ღირდა, ვერც მიოცნებებდი, ნუ 8 თვე დღე და ღამე, სადაც რამე იყო ამ ქალბატონის ვიდეო ჩანაწერი, თქვათ რაღაცა პუბლიკაცია, ყველაფერი ფაქტიურად ზეპირად შევისწავლე, მივწერე მათ, თხოვე რომ აი ესეთ ფერმერი და თუ შეიძლება დაფინანსებოთ, 8 თვის მერე მომწეროს რომ სრულად ესე ვთქვათ დამიფინანსდეს 4-ვე კურსი და საბედნიეროდ გავხდი ამ არაჩვეულებრივი გუნდის. გილოცავთ რა მაგარია, აუ გადასარევი. კი ბატონო, და ეს ბატონი გიას დამსახურებაა, თორე შეიძლება მე საერთოდ არ მომხდარიყავი ამ არც გამეგო თქვათ, ხო, ამ ასეთი ადამიანის შესახებ. შემდეგ უკვე ეს კურსი ესე ვთქვათ დავასრულე და ეხლა უკვე საკონსულტაციო კომპონენტში გადამიყვანეს, რადგან ესე ვთქვათ წარჩინებით დავასრულე. არის უზომოდ საინტერესო. აი როგორ გითხრათ, ყოველ დღე როცა ვიხვიძე, პირველ ასაც ვაკეთებ, შევდივარ, ანუ ქალბატონ ელენეს თავის ან მომავალი კონსულტანტები ვინც ვართ, ანუ ვინც უკვე კონსულტანტები არიან, დაახლოებით 300 ადამიანია მსოფლიოში. ეს ჩვენი Skype ჯგუფი გქონდა და პირველი თვალებს რო ვახელ, ამ ჯგუფში შევდივარ, რომ ნახო რა ხდება. ეს იმდენად საინტერესო, აი იმდენ რამე სწავლობ, თუნდაც ერთი დღის განმავლობაში, თარასაკურველია შენი მსოფლმხედველობის ხალხი არის და აი უზომოდ მეგობრულები და აი არ ვიცი, აი როიტყან ამ სფეროს გურუებთან ერთად სწავლობ, რაც
სერიოზული ესე ვთქვათ წარმატება არის და ეხლა რაც შეიძლება თვითონ ამ მეთოდების დანერგვა, ანუ სწავლა როცა დაიწყე თვითონ მარნეულში, ანუ ეხლა რა არის პრინციპი? Ქალბატონი ელენი ესე ვთქვათ და აი რეგენერაციული სოფლის მეურნეობა საერთოდ ვინც მისდევს, ხო? პრინციპი ის არის რომ ნიადაგი არ უნდა და მინიმუმ პირველ რიგში ეს ყოველას ეონებით ეხლა ჩვენ გვისმენს და გუყურებს ისეთი მაყურებელი რომელსაც შეიძლება ფაქტიურად საერთოდ არ იცის, ხო? რა არის რეგენერაციული სოფლის მეურნეობა და მათთვისაც გავიმეოროთ. Პირველი პრინციპი და ესე ვთქვათ კანონი, ნიადაგი არ უნდა იყოს მოშიშვლებული. Ის აუცილებლად უნდა იყოს დაფარული. ეს იქნება ნამჯად თივა თუ მწვანე საფარი. ანუ მწვანე საფარი ნიშნავს, რომ მცენარე მულჩი, ეგ უნდა უთხრათ, რომ მულჩი არის აი ეს საფარი. აუცილებლად. ანუ ნიადაგს ჩვენ უნდა ვუყუროთ როგორც ცოცხალ არსება, ცოცხალი ორგანიზმია. ანუ აქამდე მე თვითონაც თუნდაც როცა ბიოფერმერი გავხდი რამოდენიმე წლის წინ, ეს დამოკიდებულება კიდე ბოლომდე არ ქონდა. და ეხლა როცა უკვე მე ჩემი პატარა მიკროსკოპი მაქვს, პატარა ლაბორატორია გავაკეთე უკვე ამ ესე ვთქვათ კურსის შედეგად და აი ეხლა როცა ცდებს ვატარე, წარმოიდგინეთ 10 სანტიმეტრის განსხვავებით ჩემს ვთქვათ ბაღში. აქეთ არის წვანე, ესე ვთქვათ წვანე საფარი, ვთქვათ სამყურა მოდის და 10 სანტიმეტრი მთლიანად ტიტველია. ამოვიღებ მიწის ნიმუს ხონ, გაკეთებ თავის მაშინ სინჯარაში და დავждები მიკროსკოპთან აბსოლუტურად სხვადასხვა სამყაროა. იქ სადაც მოშიშლებულია ნიადაგი, ბაქტერიის გარდა ისიც ძალიან ცოტა სახეობა ფაქტიურად არაფერი არ არის, მაგრამ როდესაც თქვენ ახალ სადაც კი დაფარული, აი თუნდაც აი მაყურის ანასხლავები დავტოვეთ ჩვენ და იყო დაახლოებით 10 თვე იქ. იმის ქვეშ არის აი საოცრება. თითქოს იტყვი რომ აი ახლა მე ძალიან ბევრი ფერმერებთან რომ მივდივარ, უკვე ეცინებათ ყველას უნები რომ ერთი მუჭა მიწა გამატარეთ. ყველგან მომაქვსა თან ეს ჩემი განვითარებისთვისაც რომ შეხვედრა და უკვე აი თვალითაც ხვდები ბაღში რომ მივალ, აი იქ უკვე ნიადაგს რა პრობლემა აქვს, იმიტომ რომ ეს საკმაოდ კეთდება იმდონის სპეციალისტ გვასწავლიან ჩვენ რომ ანუ თავინე ველოსიპედის გამოგონება არ გვიწევს საბედნიეროდ ამხალ საუკუნეები აქვს ამაზე ნამუშევარი. და აი იმდენად განსხვავებულია და ის თუნდაც აი მხოლოდ დაფარული ნიადაგიც კი ქვევით რო ნახავთ, მასში არის ყველა საჭირო მიკროორგანიზმი, დაწყებული ნემატოდა, ბაქტერია, სოკო, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი ორგანიზმია. მანამდე მე როგორც თუნდაც ფერმერს სოკო მეგონა მხოლოდ დაავადების გამომწვევი და სოკო სიტყვაზე აი არ ჩიში გვემართებოდა. ასევე ნემატოდა, იგივე რომელიც ძალიან სასარგებლო მიკროორგანიზმია ნიადაგის, რასაკვირველია არსებობენ მავნებელი ნემატოდები, მაგრამ უმრავლესობა არის მე ნემატოდა ჩემთვის თქვა ასოცირდებოდა მხოლოდ მავნებელთან. და ეხლა რომ ნახულობ მე რომელსაც კომპოსტს ვამზადებ, ინოკულანტებს ვამზადებ და ფაქტიურად ყველაფერი მყავს იქ. რაც კი არსებობს მიკროორგანიზმის სასარგებლო ნიადაგისთვის, ჩემს კომპოსტში, რომელსაც ვამზადებ, ქალბატონი ელენის ესე ვთქვათ ინსტრუქციით, სამ კვირაში ეს ყველაფერი ამ კომპოსტში არის. ეხლა კიდე რა მინდოდა მეთქვა, თვითონ მერე, როდესაც ხო პირველი ესე ვთქვათ კანონი თქვით, რომ აუცილებელია ნიადაგი უნდა დავფაროთ. საკმაოდ რთული შეიძლება იყოს, რომ აი ჩვენ ვეძახით საფარ მცენარეს, ამას ეს იქნება თეთრი სამყურა თუ სხვა, ხო? ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ჩვენს რა მოდის კარგად, ანუ ჩვენ ნალექს, ჩვენ კლიმატს რა ვოვიაროთ ერგული მდებარე ტერიტორიები, ხო? ფერმები, მეურნეობები და დავაკვირდეთ და მაშინ ის გავამრავლოთ. თავარია რომ დაიფაროს ნიადაგი. ნიადაგი თუ არ დავფარეთ, შეიძლება თუნდაც აი მე რასაც კომპოსტისგან შემდეგ ხსნარს ვამზადებ, რომელიც არის რა, აი ეს მეორე სახელო დავარქოთ შავი ოქრო, თუნდაც 10 ჯერ შევიყვანო ნიადაგში, ამისებს მე ვატარებ. და ეს ნიადაგი მაქვს შიშველი. 2-3 დღეში არ არიან ცოცხლები. ძალიან ცოტა რაღაცა. შიშველი ნიადაგი აბსოლუტურად მკვდარია და არასოდეს იქ არაფერი კარგი არ მოხდება. არა, ესენი ვერ ცოცხლობენ, ეს არის სიცხე, ქარი, ეროზია მიდის, ანუ არ შეუძლია გადარჩენა შიშველ ნიადაგს. და უკვე საუბარი არ არის იმაზე, როცა ჩვენ ვხნავთ, როცა კულტივაცია ხდება, ეს არის აბსოლუტურად დაღუპვა. აი, ეს არის როგორც წარმოიდგინეთ ცოცხალ ორგანიზმს დანასარტყამ, ნაჯახსარტყამ. ზუსტად ესე, ანუ მას როგორც ცოცხალს ისე უნდა შევხედოთ. იგივე ძალიან გულსატკენია, რომ საზოგადოებრივი ეს ცნობადობა არ არის ჯერჯერობით სათანადოდ მაღალი, როდესაც წვავთ ბალახებს, ხო? ეს არის ცოცხალი ორგანიზმის სიკვდილი. მათ გონიათ რომ დაწავე და ეგ ნაცარი დაიხრება და მე უკეთეს მოსავალს მივიღებ, ეს ასე არ იქნება. ის თალკე საკითხია, როცა თქვა ხანძრის მერე შეიძლება და თვით აღდენა, ეს უფრო თქვა ღმა საკითხია და აქამდე ეს ამ დეტალებს არ განვიხილავ, მაგრამ ამაზეც ძალიან ესე თქვა
სერიოზულად უნდა ვიფიქროთ, რომ პირველ რიგში არ დავაზიანოთ ბუნება. Ანუ პირველი კანონი თქვით, რომ ნიადაგი არ უნდა გქონდეს შიშველი, მოტიტულებული და მეორე, ყველა ფერმერმა, ყველა მებაღემ უნდა აწარმოოს კომპოსტი. Კომპოსტი ეს არის აი ხილული სასწაული, რომელსაც შემდეგ მისგან შეგიძლიათ თუ დიდი რაოდენობით ვერ დაამზადეთ, ჩვენ თქვა 5 ჰექტარამდე ტერიტორია გვაქვს და ამდენი რაოდენობის კომპოსტის დამზადება შეიძლება გაუჭირდეს ხო ფერმერს, დაამზადეთ ცოტა რაოდენობა, მაგრამ შემდეგ მისგან ამზადებთ ხსნარს, ესე თქვა, იგივე თქვა ბადეში ჩაყრით კომპოსტს, შემდეგ თუნდაც აი 100 ლიტრიან ესე თქვა ავზში ჩაკიდებთ და უბრალოდ რა ესე თქვა უხეშად თქვა გამორეცხოთ ეს მიკროორგანიზმები და მე წვეთოვანში ვუშვებთ. Თუ თქვენ ნიადაგი დაფარული გაქვთ, ასეთ შემთხვევაში ორ კვირაში ხდება აღდგენა ნიადაგის ბიოლოგიის. ხო ჩვენ სასწავლოდ გვეჩვენება, მაგრამ რეალურად ესე არის და სწორედ რომ აი ძალიან მინდა რომ ყველა მისწავლოს აი თვითონ კომპოსტის დამზადებას ხშირად მეკითხებიან, მაგრამ ეს არ არის ადვილად სასწავლი, როცა აი ესე თეორიულად ვერ აუხნი ადამიანს. უამრავი თქვათ ინფორმაცია არის ინტერნეტში, შეგვიძლია მოვიძიოთ და მე ბევრჯერ შეგვეშლება, ანუ იგივე მე მაგალითად ორჯერ აბსოლუტურად გამიფუჭდა კომპოსტი. ანუ იქ შეცდომებს დავუშვით, მაგრამ ამ შეცდომებზე ვისწავლით. აი მაგალითად ორი თვის დასრულებული მე გონდა ჩემი კომპოსტი, როცა თუნდაც ცოტა დიდ რაოდენობით მეტი საკვები მივეცი ჩემი მიკროორგანიზმებს და იმოდენად გამრავდნენ და გამრავლებისას ისინი ძალიან დიდ ტემპერატურას წარმოშობენ, რომ ორი თვის მერე დასრულებული კომპოსტი 77 გრადუს ტემპერატურაზე ავიდა. შევამოწმე მიკროსკოპში და მეორე დღეს ცოცხალი არაფერი არისო გარდა ფუზარიუმის ესე ვთქვათ სპორებისა. აი საოცრება ხდება მერწმუნეთ, როცა მიკროსკოპში იხედები, აი თითქოს შეგიყვარდება ის საკვა. თითქოს კი არა, მე მაგალითად მიყვარს. მე და ჩემი და ერთმანეთს ვასწრებთ საათობით ვზივართ ხოლმე მიკროსკოპთან და აი მე უკვე კიდე ხანდაერად უყურებ აი ამ სამყაროს და გინდა რომ შეინარჩუნო, გინდა რომ სხვასაც ასწავლო. აი კიდე ვასწავლილით აი მე რასაც ვურჩევდი ადამიანებს, რომ ვთქვათ კომპოსტი შეიძლება იდეალური პირველ ეტაპზე ვერ დავამზადოთ, იმიტომ რომ არსებობს იქ შეცდომების შანსი და ასე შემდეგ. იდეალურია ჭიე პატარა ჭიაყელების ფერმა ყავდეს ყველას, იმიტომ რომ ჭიაყელა არის ეს ისეთი ორგანიზმი, რომელიც შეცდომას არ უშვებს. თავი ანუ როცა გადაამუშავებს, ანუ ჭიაყელა რას აკეთებს? კბეჩავს ამ ნარჩენებს და შემდეგ ზედაპირი ის მიკროორგანიზმებმა რომ დაამუშაონ ეს ნარჩენები, იზრდება და რაც მეტია ზედაპირი, უფრო მალე ამუშავებს ეს მიკროორგანიზმები და საუკეთესო შედეგი. ანუ ჭიაყელას მიერ გადამუშავება ნამდვილი ვერმიკომპოსტი როცა არის, მასში შეცდომა არ იპარება, ანუ პათოგენი არ იპარება. ერთადერთი ვერერევა, თქვათ, ესე თქვათ, სარეველების თესლებს. მაგრამ ამისთვის შეგვიძლია გავაკეთოთ, მანამდე გავაკეთოთ თერმოფილური, რასაც ქვია, ანუ ტემპერატურას რო აწევს, ესე თქვათ, ასეთი კომპოსტი და შემდეგ უკვე ჭიაყელებს მივართმევინოთ, ესე თქვათ. ეს არის იდეალური თვითონ ნიადაგი, ანუ ნიადაგი თუ ჩვენ ამდონემდე არ მივიყვანეთ, ჩვენ ხედავთ, აი ბაღებში დავდივარ, ფაქტიურად, აი წელშემოვიარე, მაინტერესებდა ძალიან კენკრის ბაღები განსაკუთრებით და 20-მდე ბაღში ვიყავით. მხოლოდ ერთ ფერთან იყო ნიადაგი, მეტნაკლებად ცოცხალი, ასე ვთქვათ. დანარჩენში არის საერთოდ ციტოცხლე არ იყო და თან უმეტესობა მე სადაც ვიყავი ეს ბიოფერმერები არიან. ესენი არ არიან ვინც კიდე ქიმიას. აი წარმოიდგინეთ მათთანაც კი არ არის ციტოცხლე, იმიტომ რომ შეიძლება მე თქვა ჩვენ არ ვიყენებით წლები ქიმიურ საშუალებებს, ხო, მაგრამ ჩემამდე ხო იყენებდა ეს ადამიანი. მან უკვე გაანადგურა თლიანად ის ყველაფერი რაც იყო და ამის აღდგენა ასე მალე არ ხდება. ან უნდა ვეცადოთ რომ ჩვენ მე ჩვენი ბიომრავალფეროვნებით, ესე ვთქვათ, კარგი ხარისხის კომპოსტით, ეს თუ ვერმიკომპოსტი იქნება, რომელსაც ჭიაყელა გვიმზადებს, საუკეთესო მეგობარი, ესე ვთქვათ, ჩვენი, აი ეს შევიყვანოთ ნიადაგში და ნამდვილად მოხდება მათი აღდგენა. აი კიდე ერთ მაგალითს მოგიყვათ, სოკოები ვთქვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ნიადაგისთვის და როდესაც პირველი აი ეს კომპოსტი, ესე ვთქვათ, რო ვთქვით, ზეგან რო გავრეცხეთ, თქო, აბში, ანუ ექსტრაქტს ვეძახით ჩვენ ამას, ჩვენ ზენაზე ეს ექსტრაქტი როცა წვეთოვანში წარმოდგენთ, ჩვენთან რამხელა წვეთოვანია 5 ჰექტრის ტერიტორია. წვეთოვანში გააუშვით საათში 35 ტონა წყალი ჭირდება ჩვენთან მორწყვას. და ამაში და ორ კვირაში ეზოში რომ მივედით, სოკოები იყო ამოსული. თანამშრომლებმა დაგვირეკა მანამდე ორი დღით ადრე შეშინებულმა, რომ რა ხდებაო, ეზოში არის სოკოები ამოსული, იმიტომ რომ სოკოთან მასაც მისთვისაც ასოცირდებოდა პათოგენთან, ცუდთან და და ისეთ ჩიშით მითხრა, იფიქრა რომ არ ვანერვიულო ესენიო და მე კიდე გადაუღე სურათი ჩამიგდე რასო, მე ჩვენ უკვე მივხვდით, ხო? ანუ უკვე დაიწყო
ნიადაგმა აღდგენა ორ კვირაში, წარმოიდგინეთ და აი უყურეთ, ეხლა ჩვენთან ბაღი გაყოფილია მაყვალი, ნახევარი, ნახევარი ჟოლო. ჟოლოსთან, აი რიგებს შორის ტერიტორია ჯერჯერობით კიდე მოტიტულებული, ანუ წონე საფარი ვერ განვავითარეთ, იმიტომ რომ ნახევრად სტეპის კლიმატია გაუჭირდა იგივე სამყურას. ბევრი რამე დავტესტეთ, ეხლა ახალს ტესტავთ და ნახოთ რა იქნება. მაყვალმა თვითონ შედარებით დაფარა ესე თქვა რიგებს შორის ტერიტორია და უფრო განვითარდა საფარი მცენარე. აი ამ საფარი მცენარეს რო ავიღებ მე და იმის გვევით ნიადაგს, სულ სხვა სიცოცხლეა. არადა თვითონ ეს კომპოსტის ექსტრაქტი ყველგან ერთად მიეწოდებოდა წვეთოვანში. ანუ განსხვავებას ხომ ხედავთ, ანუ ის რომ ის დაფარული იყო, აბსოლუტურად სხვა შედეგი მოგცა. და ის თქვა მაგალითად წელს როცა ეს ექსტრაქტი რამოდენიმეჯერ შევიყვანეთ, თვითონ მაგალითად მაყურის მოსავალი ბევრად გაიზარდა. როცა ჟოლოს მოსავალი არ გაიზარდა, იმიტომ რომ თვითონ ნიადაგსაც ეტყო, აი ნიადაგს რო ამოიღებთ, უკვე მიხვდებით იქ სცენარეს რა შეიძლება გაუჭირდეს. ეხა კიდე მაგალითად რამოდენიმე დღის წინ მიმძავრე ძალიან საინტერესო ფერმერთან ერთად და უბრალოდ ახსენა რომ ერთ-ერთი კარგ ტრენინგს ვესწრებოდა, უფრო სწორედ სასწავლო კურსს და აი ხო უნდა მოეწოდებინეთ, მოგვაწოდებენ ახლა ინფორმაციასო, თქვა რა რაოდენობით აზოტი ჭირდება მცენარეს, რა რაოდენობით ფოსფორი და ასე შემდეგ. რაც ესე თქვა, ნუ რასაკვირველია ჩვენი მიდგომით აბსოლუტურად არასწორია ჯერ ერთი რომ ქიმიას ვაწვით და მეორე ცენერემ თვითონ იცის რა რაოდენობის ჭირდება ეს ყველაფერი. ჩვენ თავარია ნიადაგის ბიოლოგია აღვადგინოთ. ანუ ეს მიკროორგანიზმები, აი ამით უნდა დამეწყო თავიდან. მიკროორგანიზმები რას აკეთებენ? ანუ მიკროორგანიზმები არიან ის ესე ვთქვათ არსებები, რომელიც ამ მინერალურ მინერალებს არ ცენერისთვის აუთვისებელი ფორმიდან გადაიყვანენ ასათვისებელ ფორმაში. და ანუ ისინი თამშრომლობენ მცენარეს და როგორ? მცენარე ფესვებიდან გამოყოფს ექსუდატებს, ასე ვთქვათ აი ამ ნივთიერებას. ამ იკვებებიან ეს მიკროორგანიზმები. ეს მიკროორგანიზმი აკეთებს თავის საქმეს იმას, რომ არასათვისებელი ფორმიდან გადააყვავს ასათვისებელ ფორმაში და აწვის მცენარეს. ანუ ესენი ერთმანეთთან თანამშრომლობენ. ანუ ამ მიკროორგანიზმსაც უჭირს იქ მცენარის გარეშე, ანუ მარტო იმიტომ ის შიშველ ტერიტორიაზე ვერ გადარჩება. ან ორივე სჭირდება ერთმანეთი. აი ეს სიმბიოზი უნდა შეიქმნას. და ძალიან მნიშვნელოვანია აი მაგალითად შარშან მე დავიწყე უკვე სოკოების შესწავლა, იგივე ტყეში მივდივართ, არ არის აუცილებელი ტყიდან წამოვიღოთ ერთი ტომ არა მიწა და ისედაც ტყეს უნდა გაუფრთხილდეთ, ხო? თუნდაც თითო ფერზე რაღაც ერთი მუჭა ხო ხვდებით, ანუ ზედა ნაწილი, სადაც ფოთოლი აქვს, სადაც თქვა უკვე ესე თქვა სოკოსგან დაზიანებული, დაშლილი ესე თქვა ფიცარს ნახავთ, ტოტ ნახავთ, ესენი ყველაფერი მოგვაქვს და ამას დევთ კომპოსტში. ეხა რა ხდება? ამას ყველაფერს მოაქვს ეს ბიომრავალფეროვნება, რაც ჩვენ გვინდა რომ შემდეგ შევიტანოთ ნიადაგში. აი მე უშუალო მენტორი მიყავს, ეს ქალბატონი ხელმძღვანელობს ჰოლანდიაში ბოტანიკურ ბაღს. და როცა აკეთებს კომპოსტს და ეხა მე კამერას ერთავს ხოლმე და თავის ნიმუშს მაჩვენებს და მოკლედ იქ დიდი შერკინა არის ვის ნიმუში რა ხდება და ანუ მე ჩვენი ესე ვთქვათ კომპიუტერული პროგრამა გვაქვს შეყვავს ხო ანუ ანალიზს ვაკეთებთ ვადარებთ და ასე შემდეგ და როცა ნახობ საოცარ შედეგს იღებს სამ კვირაში და როცა მეკითხები რომ ტანია როგორ ხდება რომ აი ზუსტად იგივე რეცეპტით ესე ვთქვათ ვაკეთებ მე ახლა რა თქვა რას მეუნება იგივე ბოტანიკურ ბაღში დგას 300 წლის ხე, რომელიც არის ანუ დაზიანებული მკვდარი და გადმო ესე ვთქვა, თლედაც ამას იყენებენ კომპოსტისთვის. და აი ამ ხეში არის ზუსტად ისინი ეს ბიომრავალფეროვნება შეთვისებული აქვს ამ ხეს. და უბრალოდ აი ეს უკვე ფაქტობრივად გამზადებული სიმდიდრე აქვს ამ ადამიანს, როცა ამას იყენებს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის საჭირო ხეისგან წამოვიღოთ რაღაცა დიდი რაოდენობა დავაზიანოთ. თუნდაც აი ერთი ჩაისკოვს ტყის ნიადაგში არის მილიარდობით მიკროორგანიზმი, რომელიც ჩვენ გვეყოფა და როცა თვითონ ნიადაგი უკვე მოვა, ესე ვთქვათ, სიჯანის სახეში იქნება და ბიოლოგია აღდგება, ის თვითონ გააგრძელებს, მაგრამ კიდევ და კიდევ ვიმეორებ, აუცილებლად დაფარული უნდა იყოს. როგორც კი მოშიშვდება ნიადაგი, რაც კი ვიშრომეთ, ყველაფერი წყალში ჩაიყრება, ესე ვთქვათ. მე ბევრს ვსაუბრობ, არ გასცით კითხვებს. ერიკი, ეს ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი საუბარია, გავუტანოთია. გია, მოდი რა ეხლა შენ როგორც ამ საქმის სპეციალისტმა შეაფასე და რაღაცნაირად კომენტარი გაუკეთე, რომ იმანაც ვინც არიცნობს ამ სფეროს, გაიგოს რაღაცა მეტი. და იმანაც ვინც უკვე იცნობს, იმან უფრო ღრმად გააცნობიერო. პირველი კი ძალიან მიხარია, რომ გავუტანოთია. ეცენ ატლანტა გასაგებად ისაუბრა ნიადაგის მიკროორგანიზმების მნიშვნელობაზე.
აი ამ იმართულებით უბრალოდ რომ ადამიანებმა ფიქრი დაიწყონ, უამრავი რამე შეიცვლება საქართველოში. უბრალოდ ამის მნიშვნელობა რომ იცოდნენ მეტი აი და მეტი რო არაფერი გაკეთეს, უკვე შეიძლება თვითონაც რაღაცას მიაგნოს ბეორმა. ბეორმა. მაგრამ ეხლა ერთადერთი აი რაც მინდოდა ეხლა ყველაფერთან დაკავშირებით მეთქვა რომ იცი აი კომპოსტირება რა თქმა უნდა ზოგიერთ შემთხვევაში არის სრულიად გარდაუვალი მაგრამ მე მაინც უპირატესობას ვანიჭებ გზას რომ ჰუმუსის წარმოქმნის პროცესი კი არ მიმდინარეობდეს ერთ კომპოსტის გროვაში არამედ მთლიან ნაკვეთზე გასაგებია რომ ეს არ არის ადვილი მიღწე ადვილად მისაღწევი მაგრამ აი მაინც მე ვფიქრობ რომ ცდელობები უნდა იყოს ამ მიმართულებით და მეორე კიდე რაც მინდოდა მეთქვა არის ის რომ კალბათოთი ამ კითხვა ეს მაგრამ შეიძლება არ იყოს თლად გასაგები მსმენელისთვის რომ მარტო მურჩი რა თქმა უნდა ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს მაგრამ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ზაფხულის სიცხეში მულჩი თვითონ ცხელდება, რაც არ უნდა სქელი ფენა იყოს და ის ზიზღნებისგან ნამდვილად იცავს ნიადაგის ზედაპირს, მაგრამ გამოშრობისგან და გადახურებისგან უკვე ვეღარ იცავს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია მწვანე საფარის არსებობა. მწვანე საფარი, რომელშიაც მიმდინარეობს ფოტოსინთეზის პროცესი, აგრილებს უკვე თავის და უნებურად აგრილებს ნიადაგის ზედაპირს და ამ გაგრილებით ის ქმნის ამ მიკროორგანიზმების არსებობისთვის და გამრავლებისთვის ძალიან ხელსაყრელ პირობებს. ნამდვილად ასე არ და შეიძლება ბატონო კი ამ საკითხზე დავამატებ, რომ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საფარ მცენარეს განვავითარებთ, რაც შეიძლება ბევრი სახეობა ქონდეს. ანუ ეს უნდა იყოს კიდე ჩვენი, ესე თქვა, შემდგომი გეგმა. შეიძლება თავიდანვე ვერ შევძლოთ, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ მეტი სახეობის მცენარე ქონდეს და რატომ? ყველა სახეობის მცენარე სხვადასხვა ტიპის ექსუდატებს გამოყოფს და სხვადასხვა ტიპის მიკროორგანიზმებს კვებავს. ამიტომ რაც მეტი გვექნება, მეტად მეტი მრავალფეროვანია ეს მიკროორგანიზმები გვეყოლება და ბევრად უფრო მალე აღდგება ნიადაგის ბიოლოგია და გრძელვადიანად შევინარჩუნებთ და ამ საფარ მცენარეებზე აქვე თუ შეიძლება დავამატებ, რომ კიდე მსოფლიოში არის ესეთი ბატონი ცხოველებას რეგენერაციული სოფლის მეურნეობაში გურუარი გეიბ ბრაუნი, რომელიც მონაცვლეობით ძოვებას ეყავს, ესე ვთქვათ, ეს თავისი ფერმები და სწორედ ის საფარი მცენარით როცა ყვებას 17-18 სახეობა აქვს მას შერეული და წლებია უკვე, არ ვიცი, მეგონი უკვე 20 წელია ასე ვთქვათ, ასეთი ფერმები აქვს და აი საოცარია მისი ნიადაგი და მისი ანალიზი. იგივე ვთქვათ, ჩვენ კურსზე და სადაც წავალთ, აი იქ უკვე ხდება ხოლმე თვითონ უშუალოდ ანალიზის გაზიარება, აი რა ხდება ასეთი წარმატებული ფერმერების ესე ვთქვათ ნიადაგში და ისეთ საინტერესო არის, რომ აი ესეთ ერთ-ერთზე მიხვდები, რატო არის წარმატებული ის ფერმერი და კიდე აქ მინდა ხაზი გაუსვარო და რატომ გვინდა ნიადაგის აღდგენა, ხო? ერთი პირველი ვთქვა, ბუნება გვყვარს, გვინდა რომ არ დავაზიანოთ პირიქით, დავეხმაროთ, დაუბრუნოთ საწყის ესე ვთქვათ კონდიციას, მაგრამ როცა ფერმერები ვართ, ვაღიაროთ რომ გვინდა რომ კარგი მოსავალიც მოვიყვანოთ არა მარტო ჩვენი მოხმარებისთვის, მაგრამ თუნდაც კომერციული მიზნისთვის, ხომ? და სწორედ ის, რომ ნიადაგი გვექნება აღდგენილი, ეს მოგვცემს საშუალებას, რომ მოხდება დაავადების პრევენცია. და ასევე ბევრად მეტი რაოდენობის მოსავალს მივიღებთ. თვითონ აი ჩვენი ამ მიდგომებით უკვე, ანუ აქაც კვლევებით არის ეს ყველაფერი წურებული, რომ მინიმუმ 100%-ით იზრდება მოსავალი. და აი ანუ დაახლოებით შარშან უკვე 5 მილიონი აკრი ნიადაგის მუშავდება ამ მეთოდებით და თითქმის ყველგან წარმატება არის. ნუ რასაკვირველია, არის ესეთი მეურნეობები, სადაც უკვე თქო მესამეთაობა კონვენციურ მეურნეობას, ანუ მაყურებას რა აუხსნათ ამ სმენელს, ანუ შხამქიმიკატებს იყენებდნენ, იქ რასაკვირველია 1-2-3ჯერ ესე თქო ამ მიკროორგანიზმებით დესანტებად გადასხმით ვერ მოხდება მისი აღდგენა, უფრო დიდხანს გრძელდება. ასეთი ერთ-ერთი მეურნეობა იყო მაგალითად 3 წელი დაჭირდათ აი ასეთი მიდგომითაც კი რომ აღედგინათ, იმიტომ რომ მესამეთაობა იყენებდა, ეს იყო
ცნობილი ესე ვთქვათ ჰერბიციდები და ასე შემდეგ და ხო მაგრამ არის მეურნეობები სადაც თუნდაც ერთხელ შეტანა შეყვანა მიკროორგანიზმების ესე ვთქვათ აბსოლუტურად აღადგენს ნიადაგს და რაც თავარია კიდე პირველ კიდე შემდეგი წესი ბიომრავალფეროვნება მრავალფეროვნება გვინდა როგორც მიკროორგანიზმებში ისე თავად მცენარეებში თუ მაგალითად ახლა ჩვენ შემთხვევაში ვთქვათ მონოკულტურა მოყავს რაც აბსოლუტურად საწინააღმდეგო არის რეგენერაციული სოფლის მეურნეობის და პერმაკულტურასთან შედარებით მაგრამ ვთქვათ გჭირდება ხო იგივე კომერციული მიზნისთვის და ასე შემდეგ მინიმუმ ჩვენ რა გავაკეთეთ ბატონმა გიამაც გვირჩია შაშა დაიწყეთ და თავად ბაღში ჩავრგეთ ხეები ეხლაც მოვრჩით ორი კვირეთი დაახლოებით 300 ძირი ხეხილი თვითონ რიგებში სულ სხვადასხვა ვაჭრთან ეხლა ფიქრობთ რომ რა ლამაზი იქნება ეს ყველაფერი რომ აყვავდება და ყველაფერი სხვადასხვა ფერის იქნება ვრგავთ ბუჩქებს ვრგავთ ლიანებს ანუ ყველაფერი ის რაც დღეს აქვს რაც ბუნებას აქვს ეს მაღალი ხე ფართობოდლიანი ყველაფერი რაც ბატონმა გიამ ჩაგვაწერინა, ყველაფერს ესე ვთქვათ, ვასრულებთ. პირველ წას სამწუხაროდ ყველაფერი ვერ გავაკეთეთ. ეხა ვაზის დამატებას ვაპირებთ, ანუ ვაზი რომელიც ხეზე ადის, ამაზე ბატონი გია ისაუბრებს დარწმუნებული ვარ, ჩემზე ბევრად კარგად რას ნიშნავს და რატო არის ეს ძალიან კარგი და სასურველი ჩვენი მეურნეობებისთვის და ბაღებისთვის. ვაზი ალბათ ხეს საუბარი არ გამოვა დღეს თქვენ უნდა იყოთ ყურა დღეს კი ბატონო ბატონო თეა რამდენიმე კითხვა შემოვიდა ეკრანზე ჩდება პერიოდულად რეაქციოთ ყურა დღება და რაღაცა უპასუხოთ აი მაგალითად ელენე ვინ არის კომპოსტირების კონკრეტული მიზნები აქვს ალბათ და სად ნახოთ ეს კი ბატონო ქალბატონო ირმა მოგესალმებით ქალბატონი ელენ ინჰემი ასე შეგიძლიათ მოძებნოთ ინტერნეტში და საკმაოდ ბევრი ვიდეო არის სადაც ის საუბრობს როგორ უნდა დამზადდეს კომპოსტი და რა არის მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ მის მიდგომებში ერთ-ერთი მე თვითონაც ახლა გესაუბრებით აი მაგალითად რა ხდება გააჩნია ჩვენ რომელი ტიპის ესე ვთქვათ კულტურა მოყვას აი იქ სადაც ვთქვათ სარეველებით მდიდარია და მდიდარი დავარქვათ ნიადაგს ხედავთ ეს ნიშნავს რომ ეს ნიადაგი არის ბაქტერია დომინანტური. იქ არ არის სოკო თითქმის, ან ძალიან ცირე. როგორც კი ნენელაძევით ავდივართ და უფრო კულტურული მცენარეები ბუჩქზე ავდივართ ლიანას და ასე შემდეგ, იქ უკვე შეფარდება, არის სოკო მოდის დიდი რაოდენობით და სოკო და ბაქტერიის შეფარდება იზრდება. აი მაგალითად ჩვენ შემთხვევაში, როცა კენკრა მოყვავს, სოკოს და ბაქტერიის შეფარდება უნდა იყოს 5-1-თან, 10-1-თან. როცა თქვათ, ჩემს ნიადაგში სანამ მე ამას დავიწყებდი, სოკო საერთოდ არ მქონდა, ნოლი მქონდა. და შესაბამისად, ამათ უჭირთ, ამ მცენარეებს ასეთ ნიადაგში უჭირთ. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რომელი კულტურა მოყვავს და შესაბამისად ესე ვთქვათ რეცეპტიც კეთდება, ასე ვთქვათ კომპოსტის და უნდა ვიცოდეთ რომელი გავაკეთოთ, ეს სოკო დომინანტური იქნება თუ ბაქტერია დომინანტური. ფაქტიურად ბაქტერია დომინანტური სარეველებს უყვართ და ცოტა შეიძლება უდნავ ზევით შეიძლება ესე ვთქვათ ბოსტნეულს და ასე შემდეგ ძირთად ხეები, ესე ვთქვათ დიდი მცენარეები ამათ უკვე რასაკურველია სოკო უყვართ და ხა რა ხდება. თვითონ სოკოს შემთხვევაში ნიადაგში წარმოქმნის სოკო თვითონ თავისი ჰიპებით წარმოქმნის მჟავას там შემთხვევაში და რომ ხა ქიმიაში ძალიან არ გადავიდეთ წარმოიქმნება იმ ტიპის ესე ვთქვათ NH4 რომელიც მცენარეს უყარს ესე ვთქვათ მას რაც ურჩევნია ზუსტად ამ ფორმით შეითვისებს ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ სოკო ქონდეს ნიადაგში და არა მხოლოდ ბაქტერია აი ზუსტად მიხვდებით როცა მიხვა ვთქვათ აი დასავლეთის ნიადაგს რო აიღებთ ზუსტად აი გეცოდინებათ რომ ეხა რო ნახავთ მიკროსკოპში და საბოლოოდ ბაზა რას გამოგვიგდებს რამდენი სოკოა შეფარდება და რამდენი ბაქტერია უკვე ძალიან თვალხილული ამიტომ არის რომ უნდა იყოს რაც შეიძლება მრავალფეროვნება ჯერ ერთი რომ შეფარდება და სოკოს რაოდენობა უნდა მოიმატოს ეს იმას ნიშნავს რომ თუნდაც კომპოსტში მრავალფეროვანი მასალა გამოიყენეთ იმიტომ რომ ყველა ამ ესე ვთქვათ ინგრედიენტებზე თავისი მიკროფლორა არსებობს აი მე მაგალითად რას ვაკეთებ გაგეცინებათ ნუ ალბათ ეს უფრო ფანატიკოსი ხალხისთვის დამახასიათებელია მაგრამ აი რომ ვაკეთებ კომპოსტ ინოკულას ანუ პატარა რაოდენობისას აი პატარა პერში ქართული ხორბალი რომ აქვს სხვადასხვა ხო იმათაც ვაკეთებ მა
ბახობელს ჩაყან ყველაფერი რაც კიბას ცოტა სიმი ყველაფერს ვცდილობ რომ ბიო მქონდეს და ვიცოდე რომ ბიოა ცოტა ლობიო ან ყველაფერს დებ ეს სცენარები რაც არის იმას ყველას თავისი ესე ვთქვათ მიკროფლორა მოყვება და შემდეგ ეს უკვე კომპოსტი რომელსაც კარგი პირობები აქვს იქ უკვე ხდება მათი გამრავლება და შემდეგ უკვე ნიადაგში ესე ვთქვათ დესანტებად გადავსხამთ რა საკურველია ის რომ დესანტებად გადავსხამთ ამ მიკროორგანიზმებს მაგალითად მარნეულში ეს ანიშნავს რომ ყველა მიკროორგანიზმი მარნეულში იქ განვითარდება, გამრავლდება, ან საჭიროა იმ კულტურისთვის, მაგრამ ისინი განვითარდებიან, რაც თქვა, ჩემ სცენარებს ჭირდება და რაც იმ ბიორეგიონისთვის არის საჭირო, მაგრამ სხვასთან სხვა განვითარდება. მთავარია რომ ეს მრავალფეროვნება გქონდეს და ესე თქვა რაც შეიძლება სუფთა მასალა. აი ერთ-ერთი ესეთი დავალება გქონდა უმარტივესი ფაქტიურად ნამჯით უნდა გამემრავლებინა ნამჯითა წყლით ბაქტერია, სასარგებლო ბაქტერია. ვერ გეტყვით 10-იც და ჩავატარე ალბათ და ყველაზე მარტივი დავალება რაც დამავალეს და არაფერი დავრალდება არაფერი. ბოლოს მე მენტორი მეკითხება რომ კი მაგრამ როგორ ხო შენი ეზოს თივა არის ეს ნამდვილად და აი მე რედევე დაფიქრე რომ მე არამედ კი მეზობელმა მომიტანა იმიტომ რომ მე არ ქონდა იმ დროს და მე მივხვდით რომ ეს იყო ქიმიურად დამუშავებული რომელსაც თვითონ მასზე არაფერი არ იყო ზეთ და შესაბამისად რა გამრავლდებოდა და ვერ გამრავლდა ის რასაც უნდა შეეჭამა ასე თქვა მისი ზედა ტროფიკული ესე თქვა დონეკვია ეს მიკროორგანიზმებს ხო ერთს მეორე ჭამს მეორეს მესამე და ასე შემდეგ და შემდეგ გამოვიყენე თქვათ მთის ნამჭა და სულ სხვანაირად ესე თქვათ შედეგი პირველივე ეტაპზე მივიღეთ. აი ახლა მოდით აბა შევხედოთ კითხვებს, რომ თუ შეგიძლიათ ბატონ ნიკოლოზ მოგესალმებით, თუ შეგიძლიათ ვისაუბროთ წყალი როგორ გაედინება დაუფარავ ნიადაგში. საფარის შემთხვევაში ხდება წყლის შენარჩუნება თუ აორთლება. ხო, ეს ახლა ძალიან საინტერესო კითხვა არის. თვითონ ნიკოლოზ ახლა როგორ არის? როცა ნიადაგი დაუფარავია, ჩვენ ვზომავთ კომპაქტურობას, ამაზეც მუშაობთ. ნიადაგის აღდგენის ერთ-ერთი კრიტერიუმი არის რომ კომპაქტურობა უნდა ესე ვთქვათ თქვათ, აი მილს ავიღეთ, სპეციალური აღჭურვილობებიც არის, მაგრამ კუსტარულათაც გვამზადებინებენ, ესე თქვათ. და მილს ავიღებ, თქვათ, ჩავარჭოთ, ხო, ნიადაგში და 30 სანტიმეტრის იქით არ მიდის, ძალიან უჭირს. ანუ იქ უკვე გაჩერებული არის. იმის ქვევით უკვე მყარი მასა არის, ხო? შემდეგ როცა უკვე ხდება ნიადაგის აღდგენა და ჩვენ ამ ესე თქვათ მიკროორგანიზმებს ვამრავლებთ 2-3 კვირაში, ის 30 სანტიმეტრს ასე ჩადის 40 სანტიმეტრზე. შემდეგ ჩადის 50-ზე. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ამ მიკროორგანიზმებმა იმუშავეს იქ, უკვე აითვის ეს მინერალები, არა მცენარისთვის აუთვისებელი ფორმიდან დასათვისებელში გადაიყვანეს და მე როცა უკვე ფხვიერი ხდება იქ ჟანგბადი უფრო ჩადის, სადაც ჟანგბადია, ხო და აერობული ორგანიზმები არიან ესენი, იქ უფრო ესე ვთქვათ სასარგებლო ორგანიზმები გვყავს და მცენარე უფრო ღრმად იდგამს ფესვებს და შესაბამისად უფრო კარგად ვითარდება, ვიდრე ვთქვათ აი 2 წლის წინ ჭვავიდავთ ესე ჩვენ მაგალითად რიგებს შორის და ჭვავი ცნობილია რომ საკმაოდ გრძელი ფესვი უნდა ქონოდა. აი ის რომ კომპაქტურობა იყო, ამოვიღებ ჭვავს, გავზომავდი და რაღაც 10 სანტიმეტრზე ქვევით არისო ჭვავი ჩასული. და ეხა თვითონ ხო ეს როგორც თქვი, ანუ კომპაქტურობა, ესე იგი უფრო მეტად ესე ვთქვათ ფხვიერი გახდება ნიადაგი, მცენარის ფესვები ქვევით ჩავა, უფრო მეც მოიხმართ ამ სასარგებლო ნივთიერებებს, უფრო ჯანმრთელი გახდება და ასევე კომპაქტურობა კიდე ანუ ეს საკითხი პრობლემა წყდება, როცა ნიადაგი დაფარულია. აქაც იგივე სისტემით, იმიტომ რომ მიკროორგანიზმები მუშაობენ და ესე ვთქვათ უფრო ფხვიერი ხდება. ეხლა რა შეიძლება ვთქვათ წვიმა. ეხლა ჩვენ ვთქვათ რა არის ჩვენი ინდიკატორი? აი მაგალითად პიპეტით ავიღებ წყალს და კომპაქტურობას როგორ ზომავ? ესე იგი წვეც რო დავაგდებ ნიადაგზე, ერთ წამში უნდა ჩავიდეს. ერთ წამში. ანუ ეს ნიშნავს რომ იქ კარ ესე ვთქვათ ფორობნობა, აი ქართულად ბევრი სიტყვა არ ვიცი ბუდიშით. ვერ ვიხსენებ და ნორმაში არის და ვაკვირდები, ეხლა ჩემ ეზოშიც ვაკვირდებით. სადაც კი მოშიშლებული ნიადაგი არის, იქ წვიმა რომ აი თუნდაც ასეთ გვალვიან მარნეულში, იქაც კი წყალი დგება. მაგრამ აბა დავაკვირდეთ, სადაც ოდნავ მცენარეული საფარი არის, იქ არც არ დადგება. იმ წუთში ნელა ზომიერად მიდის. ასევე არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მეცნიერი ფერმერია, სამწუხაროდ გვარს ვერ ვიხსენებ. აი ეხლა ეამბორე მიწას კინოშიც მონაწილეობს. ამ ბატონის ბევრი ლექცია მომისმენია და ანუ ცდებს ატარებს, ორი კოლბა აიღო, დიდი ორი კოლბა და ერთში ჩადო ნიადაგი, რომელშიც ესე თქვა, არაფერი არ იყო მცენარე და მეორეზე რომელსაც მცენარეები იყო თავზე ამოსული. შემდეგ ჩაასხა წყალი, ზევიდან დაასხა ესე თქვა. და ხედავთ, ეს პირველი აბსოლუტურად გაირეცხა, სადაც მცენარეები
არ იყო და არაფერი არ დარჩა ნიადაგში და ის რომელზეც მცენარეები იზრდებოდა იქ ფესვები იყო ეს იქ ზომიერად თუნდაც მოძრაობა ნაკადი როგორ ნელა ჩადიოდა არც არაფერი ესე თქვა გარეცხილა და თვითონ ჩვენთან ქავტუნელე ჩატარებული აქვს ცდები თვითონ შემადგენლობა როგორ იცვლება ანუ ახლა რო ძალიან ღმად ქიმიაში და არ გადავიდეთ ანუ აბსოლუტურად სხვადასხვა სიტუაციას ვიხებთ ანუ ნიადაგი აუცილებლად დაფარული უნდა იყოს რომ იყოს მიკროორგანიზმები ცხოვრობდნენ იქ ნიადაგი იყოს ნიადაგის ბიოლოგია აღდგენილი იყოს მცენარეებმა თავი კარგად იგზონ კარგად გაიზარდონ დაავადებები არ ქონდათ და ერთმანეთთან კარგად თანამშრომლობდნენ და თანაცხოვრობდნენ და ბევრი სხვადასხვა სახეობა უნდა ქონდეს თუნდაც აი თქვა ჩვენ შემთხვევაში ანუ გადაწყვეტილების გზა ეს ვიპოვეთ კი გვაქვს მონოკულტურა მაგრამ ყველა რიგში სხვადასხვა ხეები დავრგეთ ეხლა თქვა და რიგები ხო გავს რიგების თავებში ლავანდები დავრგეთ აქეთ თქვა სხვა რა მცენარე ანუ სულ ესეთ გოჯიბერი დავრგეთ იმ დღეს და რაც შეიძლება ვთქვით რომ რავალფერონება აუცილებელი არის იმისთვის რომ არ ქონდეს დაავადებები და მცენარეები კარგად იყოს ეხლა კიდე წავიკითხავთ ლევან მოგესალმებით მიკროორგანიზმების ნიადაგში შეტანა როგორ ხდება თუ შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად რომ ისაუბროთ კი ბატონო ლევან ანუ თქვათ დამზადებული მაქვს ნახევარი ტონა კომპოსტი რომელიც ინოკულანტს უწოდებ მე იმიტომ რომ ძალიან გაჯერებულია ესე თქვათ ამ მიკროორგანიზმებით აი თქვათ ბადეში შეკერილ ბადეში ჩავყრით რა თქვათ მთლიანობა შეიძლება დამჭირდეს 10 კილო 20 კილოც ნუ ჩემთან დიდ ტერიტორიაზე 20 კილო დამჭირდება და ბადეში ყრი ერთ მუჭას ან ორ მუჭას ჩავკიდებ აბსში სადაც წყალია და გავრეცხავ ესე თქვათ ხო ამოვიღებ ამას გადავდეთ სულ უნდა 30 წამი მეტი არ უნდა ან ეს ტომ ეს ხო გაქვთ ტომსიკა რაშიც ეს კომპოსტი იყრე 30 ჯერ ჩაწიეთ და ამოწიეთ სრულიად საკმარისია ამას შეკდავს ამოვიღებ გადადებ და ახალს ჩავდებ დაახლოებით 10-20 კილოს მე ასე დიდ ტერიტორიაზე ესე თქვათ გავრეცხავ ამაში ამ აბსში და შემდეგ უკვე ამას ვუერთებ წოთოვან სისტემას და ვუშვებ. მიკროსკოპით ყოველთვის ვამოწევ, თუმცა როცა კომპოსტი კარგი ხარისხის მაქვს, მე აქ პრობლემა არ მაქვს, ანუ ზუსტად ის მიკროორგანიზმები იქნება ამ წყალში, ესე ვთქვათ, რაც კომპოსტში მყავდა. მაგრამ არის მეორე მიდგომა კიდე, ჩვენ სანამ ნიადაგის ბიოლოგიას თანად აღვადგენთ სარისკოა რომ პირველ წელს მხოლოდ ესე თქვა წვეთოვანში მივცეთ ან მოვწყოთ ხო ეხლა წვეთოვანს მე ნიტო საუბრობ რომ ჩემ შემთხვევაში დიდი მეურნეობა თქვენ შეგძლიათ თქვა თქვენ შემთხვევაში ფიქრობ თუნდაც უბრალოდ სარწყავით ხო ყვავილის სარწყავით მოვწყოთ ხო და როცა ჯერჯერობით ანუ არ არის ნიადაგი აღდგენილი იმ წელიწად აუცილებლად ჭირდება ფოთლებზე შესხურებაც ფოთლებზე უკვე ვასხურებთ მას ჩვენ უწოდებთ კომპოსტის ჩაის ეხა ჩაი რა არის ჩაი არის ი ესე თქვა ამ ტომსიკაში ჩავყრით ისე კომპოსტ ჩავკიდებ აბზში რომელშიც შეერთებულია ჟანგბადი აი ინტერნეტში რომ მოიციებთ კომპოსტის ჩაი მეტნაკლებად ანახავთ ჯგუფიც არის Facebook-ში და იქაც ძალიან კარგად ისწავლით ნახავთ თვითონ როგორ იწყობა საკმაოდ მარტივი ასაწყობია აქ მთავარი გასაღები არის კომპოსტის ხარისხში რომ კარგი გააკეთოთ და შემდეგ უკვე 12 საათიდან 24 საათამდე ამას ჟანგბადზე ამუშავებთ ბრალდებიან და შემდეგ ამას ბასხამთ ფოთლებზე მაგრამ არაპროფესიონალებისთვის ეს საკმაოდ რისკიანია იმიტომ რომ აქ არის მომენტი როცა შეიძლება მიკროორგანიზმები ისე გამრავლდნენ რომ ეს ჟანგბადი აიჩისონ მთლიანად ამ ავსში და აერობული ანუ აერობული ქვია სადაც ჟანგბადი გვაქვს პროცესის დროს ანაერობულში გადავიდნენ სადაც უკვე პათოგენები გამოჩდებიან ამიტომ ამას ნაკლებად ვურჩევ ვინც ესე თქვა დამწყებია და არაპროფესიონალია იმ გაგებთ რომ ანუ მიკროსკოპი უნდა ქონდეთ ყველაფერს უნდა ამოწოდეთ მიკროსკოპი მაგრამ რაც თქვი რაც შეიძლება ემა ექსტრაქტი რასაც ქვია რომ ჩავრეცხოთ ესე თქვა ეს კომპოსტი აბზში და ეს მივცეთ ნიადაგში ეს ყველა შეუძლია გააკეთოთ ოღონდ უნდა გააკეთოთ კარგი კომპოსტი ეხა ახაც როგორ თქვი კარგი კომპოსტის გაკეთება პირველივე მცდელობაზე შეიძლება არ გამოგივიდეთ თამისაც მიკროსკოპი არ აქვს ამიტომ ყველა უნდა იყოლიოს ძალიან თუნდაც ძალიან ცოტა რაოდენობა ჭიეყელების ანუ ჭიეყელა არის უკვე კენტვის დავდაც ანუ ყველა ვარიანტი აი მას როცა გადასვამთ ჭიეყელებს ან ჭიეყელებში ჩაუყარეთ ესე თქვა ეს კომპოსტი როცა ჭიეყელა გადაამუშავებს იქ არ არსებობს შეცდომა დაუშვას ჭიეყელამ და პათოგენი გაეპაროს მაგალითად ჩვენთან ამზადებენ ხომ ვერმიკომპოსტ ბატონი გურამ გეჯაძე ამზადებს მე მიკროსკოპში თუ ჩავეხედე ზღაპარია
შიგნით არის ხაპარი, ჭიაყელის მიერ ამ დამზადებულ ვერმი კომპოსტი და ამიტომ ყოველას ვეუბნები რომ სანამ თქვა რაღაც პროფესიონალურ დონეზე შეიძლება კომპოსტირებას, ან როდესაც ნაკლებად არის სხვა, როცა თქვა ერთი წელი დატოვებენ, ხო ხდებით ეზოში და ის გადამუშავდება და ასე, მაგრამ აი ეს მე რასაც ვაკეთებ, რაც სწრაფი მეთოდია, ამას მაინც მეტნაკლებად მიკროსკოპი ჭირდება და ამიტომ თუ გვიდა რომ სწრაფადაც მივიღოთ შედეგი, მე ჭიაყელებს ურჩევდი ყოველას რომ ჭიაყელებ, აი მე მაგასაც ეხა ვაპირებ ერთ ორ კვირაში მომიყვანენ ჭიაყელებს და ერთი ავტოფარეხში უნდა ქვევით სიგრილეში ჩავსხა, ერთი აივანზე სანამ არ დაცხებად, ერთი მარნეულში, ანუ ჯგუფებად ყოფ. იქ თან ჩემ ცდებს ვატარებ, ზოგს ჩემ კომპოსტს ვაჭმევ, ზოგს საჭმლის ნარჩენებს ვაჭმევ, ზოგი მინდა იქ სხვა ტიპის კომპოსტი მაქვს გაკეთებული მარნეულში და მოკლედ ესენი არის საოცარი არსებები, რომელიც ყველა აი თუნდაც პატარა ნაკვეთი გვაქვს, ხო? ესე თქვა დაჩას აგარაკი აუცილებლად, იმიტომ რომ ან თუ ჩვენს მცენარეებს ამ ჭიაყელების შემდეგ უკვე გადამუშავებული ამას ჩავრეცხავთ, ასე ვთქვათ, ხო? იმასაც კომპოსტი, ვერმი კომპოსტი ქვია, ხო? უკვე ფაქტორად გაცოცხლდება თქვენი ნიადაგი და არ დაავადება შეგაწუხებთ და არ აი თვითონ მაგ ჭიაყელის კომპოსტის, ასე ვთქვათ, ის ჩაიც შეგძლიათ მიასხათ, არ იქნება არანაირი პრობლემა. აბა კითხვებსაც შევხედოთ. დიახ, რომელ ლაბორატორიაში აკეთებთ? გიორგი მოგესალმებით. გიორგი, ეს ლაბორატორია სამწუხარო ძალიან ცოტა სოფლიოში არის, თვითონ აი თვითონ ჩვენ სკოლას, ამას soil food web-ი ქვია, ჩვენ სკოლას დოქტორ ელენის soil food web-ი და თვითონ მეც ვაკეთებ, ესე ვთქვათ, ამ ჯერ ესე ვთქვათ, ასე როგორც კომერციული, იმით არ დამიწყია, მაგრამ ჩემთვის სახში ესე ვთქვათ ვაკეთებ, სადაც შეფარდებას ხედავთ სოკოების და ბაქტერიების და არა მარტო სოკოების და ბაქტერიების, იქ გვაქვს სხვა სასარგებლო მიკროორგანიზმები და ასევე პათოგენიც თუ გამოჩნდა, ამათაც ვაფიქსირებ და აი ძალიან საინტერესოა შემდეგ ამათი შედარება, რა ხდება, რა მოხდა, როდესაც თუნდაც წვიმის მერე რა ხდება ნიადაგში, საფარი რო გაიზრდება რა ხდება, იმიტომ რომ გაცოცხლდა ის საფარი მცენარე, იმან 60 მეტი გამოუშვა, ესე როგორ ცოცხლდებიან. აი ეს არის საოცრებ, ეს არის ისეთი სამყარო, რომ ისე ცხოვრობენ, რომ ბიო მრავალ სოფლიოში დედამიწაზე ბიო მრავალფეროვნების უდიდესი პროცენტი თავად ნიადაგში, ანუ ზევით კი არ არის, ნიადაგში ქვევით არის ეს ბიო მრავალფეროვნების უდიდესი პროცენტი. აი ქალბატონი ირმა წერს, იქნებ ესეც მითხრათ, მწვანე საფარში რას გულისხოთ? მწვანე დამოსულ მასას თუ მოთიბულ მწვანე მასას? დიახ, მწვანე საფარი, როცა მე ვსაუბრობ, ჩვენ ეხა ყოველში cover crops ესე ვეძახეთ, რომელიც მწვანე ესე თქვა დამოდის. არის ერთწლიანები ირმა, რომელიც შეგძლია ერთი წელი მოვა ესე თქვა და შემდეგ თავიდან დათესა და არის მრავალწლიანი. რასაკვირველია, უპირატესობას მე მივანიჭებდი მრავალწლიანს, თუ ესე თქვა მივაგენით იმას, გასჭირდეთ სადახარ და კლიმატი თქვენთან როგორია, მარნეული ძალიან რთულია, არის ახლა იგივე თქვა და საქართველოში თუნდაც იგივე ლაგოდახში შეიძლება პირველად დათესოთ, თუნდაც ერთხელ დათესოთ სამყურა და მთელი ცხოვრება გექნებათ. არ არის ხო, ახლა სამყურაშიც ახლა რაზე უნდა დაფიქრდეთ? სამყურა არსებობს თქვა თეთრი, რომელიც დაბალი იზრდება და არსებობს წითელი ვარდისფერი, რომელიც საკმაოდ მაღალი. თქვენ უნდა იცოდეთ რომელ კულტურასთან თესავთ. თუ თქვენ რაღაცა დაბალი თქვა კომბოსტო მოყავთ, სალათის ბურთლები, თქვენ დიდ საფარცენარეს ნუდათესავთ. იმიტომ რომ ის იმას ხელს შეუშლით. უნდა დათესოთ დაბალი. ამიტომ თქვა იგივე მე შეიძლება ხა კენკრაში არ შემიშალოს ის ხელი, მაგრამ მაინც უპირატესობას ვანიჭებ თეთ სამყურას და წელს თესავ რამოდენიმე ხა თესლი ჩამომივა, თუ ექნება წარმატება, აუცილებლად გაუზიარებ ყოველს, იმიტომ რომ მარნეულის მსგავსი კლიმატი აღმოსავლეთ საქართველოში მითუმეტ ბერგან არის გვალვიანი და ქალბატონმა ელენმა მირჩია ერთი თვის წირო ეს დიხონდრა ასეთი მცენარე არის, ამას სავარაუდოდ უნდა გაამართლოსო, მაგრამ იმათვისაც ჩვენი ქვეყანა და ჩვენი კლიმატი ესე თქვა სიახლეა და ნახოთ, ანუ რაც მეტი ადამიანი ჩავერთვებით და მე ერთმანეთს უნდა გავუზიაროთ ეს ინფორმაცია და ბევრად ესე თქვა წინ წავალთ. აი ბატონი დავით ვეფხვაძე მოგესალმებით, ჭიაყელები სადვიშოვოთ. ჭიაყელები არსებობს ასეთი ადამიანი გურამ გეჯაძე თბილისში ყავს, აი ელკანას უნდა შეეხმიათ, ელკანა არის ბიოფერმერთა ასოციაცია დავით და მათ ყავთ ფერმერები, რომელთაც დაურიგეს ეს ჭიაყელები და დაგაკვალიანებენ. მეც ერთ-ერთი ასეთი ფერმერისგან ვაპირებ შეძენას, უბრალოდ ახლა არც მინდა დავასახელო მისის, ამიტომ მითხრა სულ რამოდენიმე ყუთი დამჩაო და ესე თქვა გაყიდული ეს, რომ საკმაოდ მოთხოვნადია, მაგრამ მალე მრავლდებიან. ამიტომ ელკანა რომ მოძებნოთ თუნდაც ფეისბუქში, თუნდაც ინტერნეტში, ეს არის ბიოფერმერების ასოციაცია, არაჩვეულებრივი ხალხი, ისინი დაგაკვალიანებენ ამ ფერმერებთან, სადაც შეგძლიათ
შეიძლება. ეხლა უყურეთ ეს ჭიაყელებიც განსხვავებულია და რატომ არის კარგი, იგივე თქვა ელკანამ რაც მიცა ბიოფერმერებს, ეს არის ბატონ გურამ გეჯაძის მიერ გამოყვანილი, ესე თქვა. ეს არის კალიფორნიული, ეს არის მან გამოიყვანა, ესე თქვა, საქართველოს ყველა რეგიონიდან ყავს ჩამოყვანილი ეს ჭიაყელები და რაღაცა ეს შექმნა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კალიფორნიული სხვა არის, ჩვენ ქვეყანაში ვართ და ჩვენ იმიტომ რომ ეს ჭიაყელები რამდენადაც ვიციმე და ატესტეს და იგივე სადაც ქიმიური ნარჩენი იყო ნიადაგში, როცა კალიფორნიული ჭიაყელა რაღაც გარკვეულ ნაწილს ვერ ამუშავებდა, ქართულმა ჭიაყელამ ფაქტიურად ყველაფერი გადაამუშავა. ხო, კიდე ექვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, რომ მიკროორგანიზმებს და მათ შორის სოკოს აქვს უნარი, ეს ისე კი არ უნდა ვუთხრათ, ვინც ქიმიას აწარმოებს, მაგრამ მას ურთულესი ქიმიური, ესე ვთქვათ, ნივთიერებები და მინერალები დაშალონ. ამის უნარი აქვს, იგივე ნავთობს, ანუ რაც არ უნდა რთული ქიმიური ჯაჭვები იყოს, ეს ის, ანუ სოკოები კიდე როგორ წარმოვიდგინოთ, იცი, ანუ ერთ-ერთ მიკროორგანიზმებზე საუბრობთ, როგორც საჭვლის მომნელებელი სისტემა არის ეს ბუნების. Да, ესენი აუცილებლად უნდა განმავითაროთ და უნდა, ესე თქვა, ყავდეს. ეხა ქალბატონი ნინო ფსუტური, იქნებ ჩაატარო შეხვედრა კომპოსტის დამზადებაზე. ნინო, ეხლა ბევრი ცდების ეტაპზე ვარ და მე ვფიქრობ, რომ კი ბატონო, მსურველებისთვის აუცილებლად ჩავატარებ და აუცილებლად ყველას გირჩევთ, რომ თუნდაც დაიწყოთ ინტერნეტში, უამრავი მასალა არის და ეს პირველი ეტაპი მაინც ყველამ უნდა გაიაროს. თავის თავზე გამოცადოს, თუნდაც შეცდომა, თუნდაც წარმატება და რაც მეტ მასალას ესე ვთქვათ, დაამუშავებთ, უფრო წინ იქნებით წასული და შესაძლოა ამისად უფრო თქვა მაგალ დონის პროფესიონალთან თუ როცა გეკნებათ ასე და იგივე ელკანაც ატარებს კარგა შეხვედრებს, ძალიან კარგი იქნება და წინ წავიწევთ. თავდაპირველია ძალიან დიდი ბოდიში. ჩვენი დრო იწურება, მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ. უმეში მადლობა მინდა მოგახსენოთ, არაჩვეულებრივ თამაგონებელი იყო თქვენი საუბარი. მადლობა ფერმოზე. აი ვარ მიხარია და ბედნიერი ვარ რომ თქვენ არსებობთ, თქვენ ხართ, თქვენ მუშაობთ, შრომობთ და ესეთ შესანიშნავ ცოდნას უზიარებთ ადამიანებს, ვინც ასევე დაინტერესებულია. და სამწუხაროდ ეხლა უკვე ჩვენ უნდა მოემზადოთ მეორე ნაწილისთვის ჩვენი გადაცემის. და სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ ეგ არ ნიშნავს, რომ ჩვენ აღარ შევხვდებით ამ გადაცემაში, ან თუნდაც გიასთან, გიას ხო მიყავს Zoom-ში ყოველ პარასკევს საღამოს 10 საათზე გადაცემა საუბრები რეგენერაციულ აგროკულტურაზე, იქაც შეიძლება თქვენ გამოგდანდეთ და თქვენი სიტყვა თქვათ და გია ავისი და მოკლედ ურმესი მადლობა ახლა აი ქალბატონ ანჯაფარიძესაც ბოდიშ მოუხდი რომ დრო აღარა გვაქვს რომ ახლა კიდევ თქვენ კითხვაზე მე შევეცხიანები ბატონო. შეიძლება. კი ბატონო, კი ბატონო. აი რა დაწერა კითხვა თუ დაიმახსოვრე და მე. კი, ვიშოთ ხარ ბატონო. აუ, კი, უპასუხოთ. კი ბატონო, მოგმედი მადლობა ყველას. ისურა წარმატებებს. კია თქვენში ორი სიტყვა. კერეთ დიდი მადლობა მინდა გალბატონ თიას უთხრა და მე კიდე აი ახლა საფარზე საუბრობდით თქვენთან მარნეულში იქნებ სულ ცოტა დანდური მოსინდოთ ან რამე სხვა სუკულენტი აჰა ვინიშნავ კი ხო იმიტომ რომ ეს ეგეთ პირობებში მე მგონი საკმაოდ უნდა გაამართლოს აა დანდური მინახავს ჩვენთან ეს ფხალათაც იყენებენ მე მგონი და მოწყვიტეს კიდეც რამოდენ აა კარგი აზრია დიდი მადლობა ურმესი მადლობა მეგობრებო და აბა დროებით და გისურვებთ წარმატებებს მადლობა ყველა წარმატებები მადლობა მადლობა თქვენ და კიდევ შევხვდებით მოგიწევთ აუცილებლად მადლობა კარგი მეწვიე დიდი მადლობა